Tatsisata, Tatsmindisa, Sudisata. Amen. Tvandadan Dres, Paris Seneba, Meore Mosris, Atsorisa Trenisa, Jesu Christes. Trend Albat Vela Picro, Trend Scorebis Assassus. Ის ადამიანი, რომელიც არ ფიქრობს, არ უშავს თავის თავს კითხვას ამ ცხოვრებაში, საიდან მოვედი, ვინ ვარ, საით წავალ, ემსგავსება მხოლოდ პირუტს, იმიტომ რომ პირუტს არ შეუნია დაუშვას თავის თავს ეს კითხვა. ადამიანისთვის ეს მეტად მნიშვნელოვანი პარადოქსია, მაგრამ ის ხალხი, ვისაც ეს ხალხი ჩვენ ვართ, ვიყვარს ეს ცხოვრება, ვიყვარს ძალიან, ვიყვარს ყველაფერი, ჯამა, სმა და ადამიანი ესეთია. მაგრამ პარადოქსი ის არის, რომ ადამიანს, რომელსაც უყვარს ეს ცხოვრება, არ ფიქრობს მარადიულ ცხოვრებაზე. იმიტომ რომ ეს ცხოვრება ხო მოკლე იქნება, მარადიული მარადიული იქნება. წარმოიდგინეთ. და ჩვენ ეს ჩვენ თავს უნდა დაუსვათ ეს მეტად მნიშვნელოვანი კითხვა ძმანოდან. რა იქნება შემდგომ? ჩვენი ამ ქვეყნიული ცხოვრების შემდეგ ზმანოდა დასა. ეხლა რა ხდება დღეს, ვიცით ყველა, არა მარტო საქართველოში, მთელ მსოფლიოში და ხანდახან ვფიქრობ, რომ აი პატრიარქმა თქვა, რომ ახლო სამი დრო და ბოლო დღეებიც კი არიო, ზოგი ამბობს. ამ სიტყვებმა ძალიან დამოაფიქრა ჩვენ. ძალიან. გამოგვაფხიზნა უფრო სწორად და მადლობა უთმინდეს ამ სიტყვებისთვის, იმიტომ რომ ადამიანი მთლემარეა და გულით მძიმეა და ძინა სულიერად ადამიანს. არ ვაპირებ წარმართებზე, თვითონ ქრისტიანებიც კი. და იმ ადამიანებში, ქრისტიანებში, ჩვენ მრევში, პატრიარქის ამ სიტყვების შემდეგ მოდის ისეთი ადამიანები, რომლებიც ცოტა გულგრილიც კი იყვნენ ეკლესიური ცხოვრებისადმი და მეუბნებიან, რომ ამაო ძალიან შევშინდი, მინდა ყველაფერი შევინანო და ასე შემდეგ. ასე რომ პატრიარქის ეს სიტყვა, ზოგიერთი რომ ამბობს, რომ ეს რა თქვა უწმინდეს, მაგრამ უდიდესი მნიშვნელობისაა ძმანოდა დაკვირვება. თუმცა რა გვინდა მეორედ მოსვლის დალოდება, ჩვენიც ჩვენ ყოველ წუთ შეიძლება გავიდეთ ამ ქვეყნიდან მეხლა დიდხანს გაწოცნობ და ამდენად ჩვენი პირველი შეხვედრა იქნება ჩვენი სიკვდილის დღე მეორედ მოსვლამდე და გაცილებით დაწერა. მაგრამ აი ხა მე ვფიქრობ, ახლოს არის მეორედ მოსვლა და ვფიქრობ, რომ ალბათ ახლოს არის, იმიტომ რომ იცით თქვენ, აგერ ეხლა უნდა ჩემოტანა სკოლებში სექსუალური აღზრდის მე 8 წლის ბავშვებთან ზმანოდა და ესე იგი უნდათ რომ ამას ისეთი პათოსით ლაპარაკობენ, თითქოს ვიდა პროგრესულები არიან და ვითომ ჩვენ ჩამორჩენილები ვართ და აგვესმის და 8 წლის ბავშვო უნდა იცოდესო და ამის შემოტანას აპირებენ ყველაფერი. ესე იგი, სექსუალური ყველანაირი კავშირი. გესმით თქვენ, პატარა ბავშვი, 8 წლის ბავშვი, ამას აუცილებს პედაგოგი. ჩვენ და სასახელო უნდა ითქვას, არ დავასახელებ ერთ სკოლას, 15 წლის ბავშვებთან თუ 16 წლის ბავშვებთან, მეანდე კლასელებთან მე მგონი, პედაგოგმა ვიღაცამ კაცმა თან უსიფრთხილო ჩაატარა. ესე იგი, ეს პირველი გაკვეთილი და ისეთი რაღაცები თქვა, აი ზუსტად ეს რაც ახსენე, რომ თვით 16 წლის ჩვენი ბავშვები წინ აღუდგენ და პროტესტის ნიშნად 80%-მა დატოვა სკოლა. ეს ძალიან პრესტიჟულ სკოლაზე ლაპარაკობ ზამთა და აღმოჩნდა, რომ ეს ორის გარდა ამ 80%-ზე ყველა ეკლესიური ოჯახში აღზრდილი ბავშვები იყო. აი ესე უნდა პროტესტი უნდა მომეს მშობლებისგან და ბავშვებისგან ზამთა და სხვათა შორის ვისარგებლებ დღეს 6 საათზე გვალ ბახტა ვაკეში იკრიბებიან აი ამის ამ სექსუალური აღზრდის უნდა შემოიტანო სკოლაში ამის საპროტესტო ახალგაზრდები და ჩვენ მრევლის წევრებსაც ვისაც გეკნება საშუალება აუცილებლად მიდით და იქ რა თქმა უნდა ცნებების ფარგლებში
ჩრდილების თარგებში გამოხატეთ თქვენი პროტესტი ძმანო და დამო. ამას ყველაფერს აკეთებს ევროამერიკული ორგანიზაციები, რომლებსაც აქ ყავს თავისუფლების ინსტიტუტი და კიდევ რაღაც ასეთი ორგანიზაციები, რომლებიც იღებენ გრანტებს, ოღონდ მართლმადიდებლობა და ქართველი ერელანსკო და ამაში დიდ გრანტებს იღებენ ძმანო და დამო. 100% ას გეუბნებით, რო არ ვიცოდე ესა, რო იყო სავარაუდო, არ ვიცოდი ამას ძმანო და დამო. მე ამით ევროპა და ამერიკას კი არ ვაპროტესტებთ. ეს არის იქ ორგანიზაციები ესეთი გაფუჭებული, თორე თვითონ იცით თქვენ ევროპაში რა გამოსულებია თვით ამ ჰომოსექსუალიზმის წინააღმდეგ. ისეთი რო აქ საქართველოს არ დაესიზრება ისეთი, ამიტომ ჩვენ ევროპიდან კარგი უნდა ავიღოთ ძმანო და დანო და რაღაც სულს ვიღებთ და სულს ბაძავთ. თქვენ იცით ახლა იტალია ფეხზე დგას, პოლონეთში 2 მილიონიანი საპროტესტო ბავშვები და ქალები გამოვიდნენ ძმანო და დანო, გააპროტესტეს ეს ჰომოსექსუალიზმი და თქვენ ჩვენი იდეა ღმერთი, ადამიანი და სამშობლო, რა ჩვენგან აიღეს თქო. რა არის ჩვენ სულ ამას ვამბობთ და პატრიარქი სულ ამას ამბობს, ნუ თუმცა არა ჩვენგან რატო აიღეს კაცო. ყველა ნორმალური ადამიანი ამაზეა ორიენტირებული და პროგრესი ეს არის და ის არის რეგრესი სინამდვილეში. ძმანო და დანო, მეორე მე მინდა გითხრათ, რომ აი ასეთი რამ რაც ვიწარმოიდგენთ, რომ საქართველოში ვიწარმოიდგენთ ბავშვებს უნდა ასრულონ სექსუალურად და რაღაც გაუღმართებული ფორმები და ყველა. ამას ვიწარმოიდგენთ, როცა ამას მოვისმენ ფიქრო, რომ ძმანო და დანო ნამდვილად მეორე მოსულა ხოს. აი ამას ვიფიქრებ, სხვა რომ რა უნდა იფიქროს. მაგრამ მე ისეთი კაი ამბავი მოხდა ამ კვირას, ამ სადაგებში ძმანო და დანო, რომ ფიქრობ არა ჯერ კიდე შორს არ ფიქრობ და რა ამბავი მოხდა. თქვენ იცით, ჩვენ ჩემპიონი მრევლი ვართ, ჩვენი ტაძარი მრავალშვილიანები, დღეს არის დედების დღე და ესე იგი ჩვენ ჩემპიონ დედებს ულოცავთ და ყველა დედას ჩვენ მრევლ და მთელ საქართველოს ულოცავთ ძმანო და დანო ამ დიდებულ დღეს. გახსო თქვენ როგორც მე მახსოვრობა თქვენ გარანტობს ეს ზვიად გამსახურდი ამ შემოიტანა ეს დღესასწაული პარლამენტმა პრეზიდენტმა თავის დროზე ძმანო და დანო. ესეც ძალიან სასიხარულოა, რომ ეროვნული მოძრაობის აღორძინების სამწუხაროდ ძალიან მალე ჩაკლეს. აი ამ დროს დადგინდა ეს დღე და თუ არა მართლაც ეროვნული და ესეთი ადამიანი თუ გაიხსენებ და დედებს იმის მერე რა ვიცი მე ახსოვს საერთოდ მრავალშვილიანი დედა. და თუმცა ეხლა დელ მთავრობაც ფიქრობს რაღაცებს ამზადებს და მეთმა წარმო მომართოს ხელი და ნამდვილად დასაფასებელი არიან მრავალშვილიანი დედები ძმანო და ნახოთ რა სიზამენ და როგორ დააფასებენ ძმანო და დანო. და აი ჩვენი მრევლი, ჩვენი მამუკა ლეხიაშვილი, მისი მეუღლე სოფო პაიჭაძე, რომელიც არის ბორის პაიჭაძე შვილიშვილი ძმანო და დანო, მან 12 შვილი გააჩინა. პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილმა დააჯილდოვა ღირსების ორდენით და აი ესეთ სასწაული რამე მოხდა. მე უფლებას ავიღე მათგან და იმიტომ ვამბობ, ეს ხალხი ძმანო და დანო, აი ეს არის საპირველი, ცხოვრობდა ნუ აი ხრუშოვკა ბინები რო აი პატარა ბინებში 3 ოთახიანში და ერთ ოთახში ცხოვრობდა მამუკას და მისი შვილი. ესე იგი 2 ოთახში ცხოვრობდნენ პრაქტიკულად. გესმით ძმანო და დანო, გესმით თქვენ 12 შვილი და ეს ვაჟკაცი ხარ, აი მაგალითი ნამდვილად საქართველოში, იმიტომ რომ დიდარი რო იყო კიდე რაღაცას იფიქრება, აი დიდრები არიან და აი იმიტომ და ამიტომ და რაღაც. აი ნუ ახლა მათ ღვთისმშობლის გარაფერი აქვს. შრომობდა მამუკა, იცი თქვენ ძალიან ინტელიგენტი, მათემატიკაში ამზადებდა ბავშვებს და ასე შემდეგ, მაგრამ რო 2 ოთახიანი წარმოიდგინეთ 12 კაცს და კიდე დედაშვილი, ისა დედა და мама როგორ უნდა იცხოვრო ასეთ გარემოში ძმანო და დანო. და ამის გამო რაღაც ოხარის სახეები ჰქონდა ამ ბავშვებს.
სოფოსო მუდა სერიოზული სახე კონდა ძმანოთა და აი სასწაულ ერთხელ გამოვიდნენ რაღაც გადაცემაში და მამუკამ თქვა რომ აი ჩემი მეუღლეობორია პაჭაძე ამ დროს თურმე უყურებს ერთი ადამიანი იმ გადაცემას საერთოდ არ უყურებდა შემთხვევით გადაერთო და რომ მოკრა ხური ბორია პაჭაძეშვილიშვილო დაინტერესა უყურა ბოლომდე მე განსახ არ ვაცხადებ ამ ადამიანის სახელს და გვარს თუმცა ის ახლა ესეთი ცნობადი არა მაგრამ ცნობადი პიროვნებაა მაინც მანუდადანო და აი იმიტომ ამბობთ რომ ჯერ არ დაკარგულა იმიტომ რომ მეორე მოსვლა იქნება სულ აი ბოდიში ფეხებზე რომ დაიკიდებს ადამიანის სხვის სხვას მარტო თავის თავივე ეყარება და ეგეც რა სიყვარულია ძმანოთა და რომ განკარდება და განხმება სიყვარული მაგრამ აი ნახე რა მაგალითი ამ კაცმა მოისმინეს მეაკითხა მამუკას იგი უყიდა მიწა დიდი ხომში აუშენა სასახლე ძმანოთა და აი ახლა ვაკურთხე უნდა გენახათ რა გახარებული იყო სოფო ბავშვები რა დიდი სიხარული იყო როგორი აი ძმანოთა და ნახთი საჩუქარი და აი ადამიანის სიყვარული ჯერ არ გახმარა და არ გამქრალა ასე რომ მე მაინც ვფიქრობ რომ რადგან ჯერ ასეთი სიყვარულია ძმა იქ ყველაფერი ავეჯი შეუტანა გავრემონტა სასაული და ვინ გააკეთებს სასაული დიდეს ხოდა მივედით ვიმხიარულეთ ვიტრაპეზე სახლი ვაკურთხეთ და ასე რომ აქეთა ჩასო ჯერ მეორე მოს ადრიანს მაგრამ და არ იქნება მაგრამ ის რაც პირველად თქვი ის ვაფიქრებინეს რომ ახლოს არის აი ესე გომარებაშია დღევანდელი გომარებაშია დღევანდელი ცხოვრება ამ პატარა ბავშვებს მოეფერეთ პატარა 6 წლის გოგონას უთხარი რომ რა უნდა გამოხვიდებით კიდე რა მითხრეცი პოლიციელი და მეორე პატარა 7 წლის ბიჭს უთხარი რომ სახელები ჩემ შვილებს არ მახსოვს ეხა იმას დაფასო იმას უთხარი რომ შენ რა უნდა გამოხვიდებით და ავტობუსის ძღოლი ჩვენ მეუთხე რა ამბობთ რა ავტობუსის ძღოლი მეუთხე მაგრამ მე ჩემ ბავშვობას გამახსენდა ზინგერის მანქანა გქონდა სახში და საკერავი და იმას ესეთი საჭესა ორბალი მეც გავიხსენე და აღვდებოდი ხოლმე და პეკინი ჩემი ტროლეიბუსის ძოლი ვიყავით და დავივლინი თავისუფლებზე ყველა გაჩერებაზე გავჩერდებოდი გამახსენდა მე ეთქობა არის ესეთი რაღაცა ვინციდველი ეს ბავშვობაში ზმანოდა და ასე რომ ახლოსაც არის და ალბათ შორსაც არის აქედან გამომდინარე ამ ორი მაგალითი მესამე მინდა გავიხსენო ესეთი რამ რომ ნანუკას შოუში ეხლა გამოვიდა ქალი მე თვა მოაქციოს მე ამ ქალს არც ლანც და არაფერი უბრალოდ უგუნურებ უბრალოდ გავაზრებლად ამბობს ეს ადამიანის მაგრამ მან თქვა დაწყევა თითქმის გძლები მან თქვა რომ რა არის ეს გძლებიო კაცო გძლებიო სიკვდილზე რო ფიქრობენო და ამბობენ რომ ყოველდღე უნდა იფიქროთ სიკვდილზე სიკვდილიო მაგათო წარმოიდგინე ეს ჩვენ რო გვეთქვა რაღაც ამზე ამ დაგვარი აუ დადგებოდა ეს ამერიკა ევროპული ორგანიზაციები აკვარია და დაგვიცხებდნენ ეს რა თქვა და იმას არაფერს არ ეუბნებიათ ჩვენ რო გლაცხავთ მართმადებლებს რომ ლანძავენ ეს ნიშნავს სიკვდილის თავისუფლებას და თუ რამე აქეთ მხარიდან იქნა რაღაც გამოვიდა ცხოვრიდა მიმე და რაიმე თქვა ეს ნიშნავს ესე იგი იმას საფია ეს უნდა დანაშაულო და დაჩაგროს ადამიანს აი ესეთ სამართალი აქვს მათ ძმანოთა და ეხლა ამაზე მინდა გავამახვილო ყურადღება იმიტომ რომ უნდა იცოდეს ბავშვები უსმენენ ამ გადაცემას და ამბობენ აი ერთმა ბავშვმა მითხრა ზუსტად რომ მამო რატო ვამბობ ჩვენ სიკვდილზე და რატო ვფიქრობ სიკვდილზე სიკვდილზე კი არ ვფიქრობ ქალბატონო ვინც თქვა იმ ეს სიშულელე იმ ქალმა იქ გამოსვლელმა ერთმა რას ნიშნავს ესაც აღვსნათ სიკვდილზე ფიქრი ძმანოთა და ეს ნიშნავს იმას ჩვენ იმიტომ ვფიქრობ და დღეს მეორე მოსვლის ხსენება სიკვდილზე იმიტომ ვფიქრობს ქრისტიანი რომ ამით იფიქროს მეორე მოსვლის და სამშაბლოს საშინე სამშაბლოს და ამით თავის ამ ქვეყნიური ცხოვრება გააცხოვროს და ღირსე უნდა იცხოვროს გამიგეთ მაგათანო ასე რომ ჩვენ სიკვდილზე იმიტომ ვფიქრობ რომ ამ ქვეყნიური ცხოვრებისთვის და მე მარადიული ცხოვრებისთვის. გამიგე? აი როცა რამე ძიმედანაშაური უნდა ჩაიდინო ამის
ცოდვა უნდა ჩაიდინო, ზუსტად ეს სველის ჩვენ სიკვდილზე ფიქრი, ანუ იმაზე ფიქრი, რომ ჩვენ განვიჯერებთ. აიწონება ჩვენი კეთილი და ბოროტი და ამით განვაგდებთ ბოროტებას. გამიგე? ხა, წარმოიდგინეთ, ვახტანგ გორგასალმა თქვა ესეთი რამე, ანდერძა დაუწოლა ყოველ ქრისტიან და ყოველ ქართველს, რომ ეციებდით სიკვდილს ქრისტესთვის. აი, ვიფიქრობდა სიკვდილზე. ეხლა მოდი ნახოთ ვახტანგ გორგასალმა რა გააკეთა სიკვდილზე ფიქრით, რა, ესე იგი, რა უარყოფითი მოუტანა ვახტანგს და ქართველობა სიკვდილზე ფიქრებ, ქრისტესთვის სიკვდილზე ფიქრმა ძმანო და დამ ვახტანგმა, თქვენ იცით, რომელმაც ესეთი ანდერძი დავიდო ეძიებდით სიკვდილსა ქრისტესთვის, ზუსტად აი ასეთმა განწყობამ მას შეაცლებინა, რომ შეექმნა უდიდესი ქართული სახელმწიფო. და იმ ქართულ რენესანსამდე, მეთორმეტე საუკუნეში, რომ ქართველებმა შექმნეს ოქროს ხანას, რომ უწოდებთ ძმანოთა, და რომ მან მანამდე შექმნა, რატომღაც ნუ ალბათ იმიტომ, რომ იქ უფრო მშვიდობა იყო იმ დროს, თორე ოქროს ხანა იყო ბაჯაღლო ოქროს ხანა, მე ვითხოდი ვახტანგ გორგასალის დროს, და ისტორიაში რომ ამბობთ ერთადერთხელ ჰქონდა ჩვენ ოქროს ხანა, მე ვითხოდი ეს სიცრუე და სტარი აზრია, ჩვენ ოქროს ხანა ჰქონდა ვახტანგ გორგასალის დროსაც მანო და ვახტანგმა ჯერ რა დღის რომ გავიხსენო მან რამდენი ციხე სიმაგრე, ციხე ქალაქი აშენა, ჯერ მარტო უჯარმა, ჯერ მარტო არტანუჯი, თბილისი რავა, იგი წავიდეთ, ბოჭორმა, ჭერენი, ხორნაბუჯი და რამდენი სხვა ციხე სიმაგრე, ციხე ქალაქები და უამრავი ციხე ააგო ძმანო და დანო, რაღაც საოცრება, რამდენი ტაძარი აშენა და ეს იყო რაღაც სხვა კულტურა, ოქროს ხანაში კიდე უფრო სხვა კულტურა იყო, უფრო კომპლექსური, უფრო დიდი, ნუ ეს ტაძრებს ამ დროს არ იყო ეგეთი გაგება არ ქონდა, შედარებით მომცრო ტაძრებს აშენებდნენ, მაგრამ ჩვენ აი ხუთშაბათს ეხა უკვე გასვლა გვექნება, ყველიერის ხუთშაბათს წირვის შემდეგ შიომღვიმეში და ვაპირებთ მერე ახლო მომავალში, ვეცდებით ნუ ყოველ შემთხვევაში, რომ მოვილოცოთ ხაშმის სამება ვახტანგ გორგასალის მიერ აშენებული და ვნახავთ ჩვენ როგორი ოქროს ხანა იყო იქ დღეს შემორჩენილი ძმანო და თითქმის პირველი სახით. აუცილებლად უნდა ვნახოთ ეს ტაძარი და აი რა გააკეთა. ესე იგი მე რას ვსვამ ხაზს, რომ სიკვდილზე ფიქრი, ქრისტესთვის სიკვდილზე ფიქრი, ეს არამცდუ რაღაც ბედურება, არამედ ბედნიერება ძმანო და სიძლიერეა. და თუ ასე ვიფიქრებ, ნეტა ასე ვიფიქროს თემა საკარტო, ახორძინდება საკარტო ძმანო და ხოლო ის კალი, მე მინდა სიამოვნება, არ მინდა სიკვდილი, სიკვდილი რო არ გინდა, ზუსტად ამაშია საქმე, თუ არ გეწამება ქრისტე, ეს ცხოვრება დამთავრდება და სიკვდილი იქნება. გამიგე? ესე პარადოქსია, სხვანაირად ფიქრობ, პირიქით, სიცოცხლის რელიგია არის ქრისტიანი და ათეიზმი არის ზუსტად რელიგია სიკვდილის ზმანო და დარ. ამ ქალმა თქვა, მე მინდა სიამოვნება, აქაც ფსიქოლოგიურად არესმის ამ ადამიანს და სხვებსაც, სიამოვნება არაგძალა ქრისტე, რაც ხსნებების ფარგლებში, უფრო მეტიც, ზუსტად ის არის ნამდვილი სიამოვნება, რასაც ჩვენ ქრისტე გვეუბნება. მას არაუგზალია ოჯახის შექმნა, მას პირიქით ზმანო და დანო. აი ეს საკითხიც კი, ეს საკითხი, ეს მნიშვნელოვანი საკითხი ადამიანისთვის, აი ეს რას იმ ქალმა ალბათ განაცხადა, რა ვიცი, სიამოვნება მინდა მე მეტი არაფერი ამ ქვეყნადო. აი სიამოვნება, ეს ნებიანი სიამოვნება, რაც აქვს ადამიანს, ეს აი ეს ბედნიერება არის და რეალიზდება მხოლოდ და მხოლოდ კანონიერ ოჯახში, ზმანო და დანო. სხვა მხრივ, ეს არის უბედურება, იცით ალბათ თქვენ, სხვა მხრივ, ერთი ქალი, ის კანონიერი ქალი თუ არ გებოლება, რა უბედურებებს დაიტეხავ თავზე, ლაშა გიორგი ავიღოთ, ზმანო და დანო, რაღაცორ სწავლდეთ და მთელი ისტორიის მანძილზე, ვინც კი ამ კანონს უხედა, იყო მხოლოდ და მხოლოდ უბედური ძმანო და დანო. თქვენ იცით, გერმანიაშიც კი, ნუ შედარებით, მე პატივცემ და ამით არ შეურათ, პარავს, რა შედარებით, ისე თავისუფალ ქვეყანაში, შედარებით კი, ძალიან თავისუფალ ქვეყანაში, ძმანო და იქაც კი არ მომხდარა რამე ისეთი ახლო ნათესაური კავშირები და ასე შემდეგ. გამიგე? იქაც კი, მაგრამ მოხდა ერთი შემთხვევა. და ამ ქალმა დაძმა და გათხოვდა ძმაზე, უბედურება.
განაცხადა, რომ აი ეს არის ნამდვილი თავისუფლება, ეხა გამახსენდა ეს. ეს არის ნამდვილი თავისუფლება, ჩვენ ბედნიერები ვართო და ეყოლათ 4 შვილი, 4-ვე საწალის ფსიქიატრის საავადმყოფო რაღაცა გონები მოშლები და ბოლოს ეს ქალიც გაგიშდა და წაიყვანეს თოკით შეკრული ინდონეზე გაგიშდა ძმანო. აი მაგათი ბედნიერები და აი ეს არის ქრისტეს გარეშე. ამ ბედნიერებას მიისწრაფია რატო ჩვენ სწორ ნათელგზას მიუთითებ მაცხოვრებლებ. მე ვარ ნათელი, რომელიც მე შემომიდგეს არავითარ ბნელსა შინა. ძმანო და დავით, მე ერთ რამეს ახლა აი ამობეჭდე, მე ვთქვენ ნახეთ ეს აუცილებლად, მეხუთე საუკუნის ტაძრებსა და კოშკებსა და ციხესიმაგრეებზე როგორი რელიეფური გამოსახულებებს აკეთებდნენ ქართველები. ზმანო და ეს აუბრი დავდე ფიქმე აუცილებლად ნახეთ, შეხედეთ ღვთის მშობელი ხმით ქვაში გამოხატული ზმანო და საოცრებები. ეხლა მე ორი ამოვიღე უამრავი რამ არის და მე საერთოდ ისე დაიხვეცა საქართველოში, რომ ეს გამოქანდაკებები, რომ ბექაუპის არის ოფიცრების დონემდე ავიდა ოქროს ხანაში ზმანო და დანო და თქვენ იცით ეს მიქელანჯელომდე ოფიცრები იყვნენ შეგვიასე პირდაპირ თქვათ რა საოცრება იყო ზმანო და დანო. ჩვენი ჩუქურთმები, თქვენ იცით ინგლისელმა თუ რომელიღაც ევროპელმა ტურისტმა ვოშკიდან როგორ ჩამოხსნა აი რაღაც თქვათ ესეთი სტელა ამ დაყვანი მაცხოვრის მოტეხა და წაიღო და მილიონად გაგიდა ზმანო და დანო. ჩვენი მთელი საქართველო უდიდესი სიმდიდრეა, მარტო მუზეუმებში კი არ არის შეტანილი ზმანო და დანო. აი ეს ღიაცის ქვეშ არის, აი ეს მილიონები ეხება ვინმე რო გაიტანოს მოტეხოს თქვა და გაიტანოს როგორც ის ბოშკის ესე იგი ჩუქურთმიანი მაცხოვრის გამოსახულება გატანილ იქნა. სადაც კი მივაქვს ესეთი ჩუქურთმებია ზმანო და დანო, აი სიკვდილზე ქრისტესთვის სიკვდილზე ფიქრმა რა მოიტანა, რა დიდი ხელოვნება. ეს დადეთ მე რას მოიტანს მარტო ნებით ცხოვრება, ხოლო აი ქრისტესთვის სიკვდილზე ფიქრმა საქართველოში მოიტანა ოქროს ხანა, მოიტანა სვეტი ცხოვრება, ჯვარ, ვარძია, გელა, იშხანი, ნიკორწმი და ალავერდი, სამთავისი, ინწვისი, გრები, მარტვილი, იხალთო, ანანური, გებრიელი, სამება, ბაგრატი, რა ჩამოდულეს ზმანო და დანო. შენი დიდების მომღერალია ოშკი და ზარზმა, ბებერი ტაო, კირით ხურონო, კალატოზნო, ოსტად შეგირდნო, თუ სადმე რამე ცოდვა ქონდე, ღმერთმა შენი. ასე რომ ზმანო და დანო, არესმით უბრალოდ აი მე ამის პასუხად ბავშვმა რომ მითხრა და ალბათ ვიღაცასაც უჩნდება, აი ესე მინდოდა პასუხი გამეცა. ეხლა ხო და გამთავარია ამ ქალს თუ ეჩვენება რომ ჩვენ და ვიღაცებს კიდე რომ ვხდლები ბრმებიანი ან ჩამორჩენილები და ქადაგებებს და სხვადასხვა ფეისბუქში არის ხოლმე ესეთი ამას წინათ ერთმა დაწერა რომ ისაო რა ქვია ვხდლებზე, მართლმადებელ ვხდლებზე რომ ისახართო რა ქვია გათახსირებულო, გაფუჭებულო, ჩამორჩენილო და თქვენი დროც მოვიდაო და იმიტომ ყვირი ხართ თქვენო და რაღაცები და საცოდავი ადამიანი ზმანო და დანო. მე ფაუშელოს მაგ საბრალოს ჩვენ ვიდა მხოლოდ მოგცევა ზმანო და დანო ვღდლების არის და ვღდლებმა მოიტანოს ყველაფერი და ვისაც გონია რომ სიკვდილზე ფიქრი რაღაცა ვღდლების მოგონილია და ფანატიკოსები, აბატონო რუსთაველი და ებრძოლო რუსთაველს აბატონო. აი ახლა მე ანდერძი ესე იგი ავთანდილიდან მოვიყვანთ. ნუ ეს ადგილია და ამას ებრის, ვერ დაიჭირავს სიკვდილს აქ ზავიწროებს ამტოვან და მე ებრის. მერმე ვიშიშვი მეფეო თქვენ და კადრებად ამისა მინდა რომ შეკადრო. ცდების და ცდების სიკვდილსა ვინ არ მოელის წამისა. ცდება ის ადამიანი ვის ყოველწავს არ ელის სიკვდილს რაღაც მანდა და კაი ჩვენ ფანატიკოსები ვართ რუსთაველის ფანატიკოსია. მოვა შემხრელი ყოველთა ერთგან დღისა და ღამისა თუ ვერ აღნახე ცოცხალმა სიცოცხლე გქონდეს ჟამისა. ანუ სიცოცხლე გქონდეს
აი ჩვენი იდეა თანდათან იმისთვის გამიფიქროთ რომ მოვდეთ და პირიქით იმისთვის რომ ამ ტექნიკური ცხოვრებისთვისაც ღირსეულად რომ გავატაროთ და მარადიული დავუმკიდროთ. თანდათან დღეს რადგან არის მეორე მოსვლის სცენება, რა თქმა უნდა, ჩვენ ყურადღება აპოკალიფსის სცენარი და მე აი ესეთი რამინდა აპოკალიფსიდან ამონაწერები გავაკეთე და წაიკითხოთ ამით დავამთავრე. რა სურვილის აქ ადამიანს? აი რა სურვილი გქონდა ჩვენ მაგალითად ადამიანს აქვეყნიური ცხოვრება? გვიყვარს ჭამა, გვიყვარს სმა, გვიყვარს დაჯილდოება, ხო სულ ესა ტელევიზორში მეტები, სურპრიზები გვიყვარს, გვიყვარს ჩაცმა, გვიყვარს ძალაუფლება, პრესტიჟი, ელიტარულობა გვინდა, ხო რა ეს რო დააკვირდეთ, ხო რა ჩამოთვალეთ ახლა ხო ხო სულ ეს არის მანდატა. აი ხო უყურეთ. ხო და სანამ ამას ახლა რაც ჩამოთვალე როგორ წერია და ეს ყველაფერი და როგორ დაგვაჯილდოებს მე თვითონ ხონდები მე გვაცხოვოს. მაგრამ ერთი რა მინდა აპოკალიფსიდან თქვენ იცოდეთ. ეს არის აპოკალიფსიდან მანდატა. ესე იგი, კარგად რომ დავიმახსოვროთ, ეს აუცილებელი და მნიშვნელოვანია. ესე იგი, ხო, ჯერ ერთი გვეუბნებიან აპოკალიფსის ამბობენ, რომ რა ვკითხულობთ აპოკალიფსი, არ შეიძლება რომ წაიკითხოთ ამის საწინააღმდეგოდ, ერთი რამ იცოდეთ, ეს არის გამოცხადება აპოკალიფსში პირველი თავის მესამე მუხლით. ნეტარია წამკითხვე. სმენელი ამ წინასწარ მეტყველების სიტყვისა და მასში დაწერილის დამწველი, რადგან ახლოს ამ ასე რომ ვინმე თუ გეტყვით ეს არ შეიძლება წაიკითხოთ, აი გამოცხადების პირველი მესამე წაუკითხეთ მანდატა. მეორე, ზოგჯერ ამობენ როგორ შეიძლება ამის განმარტება ჩვენეულად, რა თქმა უნდა, მერტოა დაგვიფაროს ჩვენეული განმარტება აპოკალიფსის. მაგრამ ზოგს ეჩვენება რომ რაღაცა ჩვენეულად განმარტავთ. თუ ჩვენ აპოკალიფსის გავმარტავთ ისე როსული სასარგებლოს განმარტება, ეს არ არის ჩვენეული განმარტება. ანუ აი მაგალითისთვის, თუ ჩვენ ვამბობთ, რომ აპოკალიფსი, აი ნახე რა წერია აქ, აქ, ესე იგი ნახე რა, თუ არ ვიქნებით ქრისტიანები, თუ არ შეულდებით ღმერთს, ჩვენ ესე იგი ვერ დავიკვირდებით ღვთის სასუფეველს, აქაც არ ვიქნებით ბედნიერი, ესეთი განმარტება რა, ჩემეულია. ეს სწორი განმარტება. მაგრამ არასწორი განმარტება ისაა, თუ ვიტყვით, რომ აჰ, მეორე მოსვლა არ იქნება, როგორც უყვართ ხოლმე ესე თქვა. აჰ, ღმერთი არ დაჭჭის არავის. აჰ, უგეშინიათ როგორც გინდათ იცხოთ, აი ეს არის არასწორი განმარტება. აი თუ ამნეი განმარტებებს ვიტყვით, ის არის არასწორი განმარტება. ანუ ისინი ვინც გვაკრიტიკებენ, რატო განმარტავთ აპოკალიფსო, იმათ ეს იდეებია და ესენი ჩვენ გვაფრთხილებენ, როდესაც ჩვენ აპოკალიფს ვიყენებთ იმისთვის, რომ ღვთის შიში გაძლიერდეს ჩვენთვის და ღირსეულად ვიცხოვროთ ამ ქვეყნად და დავუკვირდოთ მარადიული ნეტარი ცხოვრება. ძმანოდათა, და ერთ-ერთი კიდევ რაც აპოკალიფსის უკვე მესამე თავის მიათეშია, რომელიც აუცილებლად უნდა დაიმახსოვროთ, მესამე თავის მიათე და რატომ უნდა დაიმახსოვროთ? აი გეტყვით, ჯერ წაგვიკითხოთ, რა კი შენ დაიცავი ჩემი მოთმინების სიტყვა, ანუ ღმერთი ეუნება თითოეულ ჩვენთანაც, თუ დავიცავ, მეც დაგიცავ განსაცდელი შანს, რომელიც მოაწერს მთელ ქვეყნიერებაზე. ეხლა ღმერთი რომ ჩვენ დაგვიცავ, თუ ვიცხოვრებთ ქრისტიანულად, ეს ბევრად მისია განცხადებული. მარტო აპოკალიფსი კი არა, უგეშინია პატარა სამწო, ჯერ მარტო ეს როგა უკამოწებული და როგა ვესენო ძმალო სახარებიდან. მაგრამ რატო ეს მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ მე დაგიცავ შენ იმ დროს, როცა ყველაზე დიდი უბედურება დაატყდება კაცობრიობას. ანუ თუ ყველაზე დიდი უბედურება რო დაატყდება კაცობრიობას, იმ დროს ღმერთი დაიცავს, ესე იგი ადამიანს, მაშინ რა თქმა უნდა, სხვა დროს კიდევ უფრო დაიცავს და ამ დროს თუ დაიცავს, ესე იგი სხვა დროსაც დაიცავს. ამიტომ ამიშო, ამიტომ ჩვენ არ შეგვეშინდეს არც იმისა, რომ თუ მოახლოვდა, მაგრამ ისე შეიძლება აიღოს როდე წამებში და წუთებში დაატრიალდეს ყველაფერი უკუღმა და დაიწყოს მართლაც აპოკალიფსური პერიოდი, არ შეგვეშინდეს, რადგან ჩვენ აი ეს სიტყვები ამოვუჭებთ და გონებაში ჩავიმეჭდოთ, რომ ამ მეც დაგიცა განსაცდელი ჟამს, რომელიც მოაწევს თქვენ ქვეყნიერებასაც. ასე რომ ჩვენ დაცული ვიქნებით. თავი ანტიქრისტეს აღწერთ
თავარია რომ ქრისტეს ეს თაფარი. ხოლო რას ნიშნავს დაცვა, მოიხსენება თუ ის ღერში იქნება, იქ თანხსოფრიოდან გეშენ წინაშე არაფერი არ იქნება ეს. და მოდით ახლა ის ადგილები რო ვთქვით. პირველი ჭამა. აპოკალიფსის მეორე თავის მე-7 მუხლში ესეთი რამწერი ვიც გამართებს, ანუ ცხონდება და მიაღწევს ის სასუფეს. მას ვაჭმევს სიცოცხლის ხისგან, რომელიც ღმერთის სამოთხეში. აი ძმანოთა და რა ჭამაგველოდება ღვთის სასუფეში. მეორე ვიფარს დაჯილდოება. ასევე მეორე თავის მიათე მუხლია იყავის სიკვდილამდე ერთგული და მე მოგცემ სიცოცხლის გვირგვის. ვენიც დაჯილდოება, ხო? ჩემპიონი რო გახდე ოქროს მედალს კიდევ ისეც არ არის ოქროს ამოვლებული ძმანოთა და კიდე ამცლებენ დაფნის გვირგვის, რა კიდე დაფნის გვირგვის, რამდენი დაფნა გადიდა. ან პავლეს თაიმს ძმანოთა და გახარებული ადამიანი და სახელს რო ხარ ჩემპიონი. აქ ძმანოთა დანო ღვთისგან დაჯილდოება იქნება სიცოცხლის გვირგვის. ეს ნახევრად საიდუმლოა, ნახევრად კი არა, დიდად საიდუმლოა, მაგრამ ჩვენ ვხდებით რომ რაღაც სასწაულად დაგვაჯილდოებს უთავში. მესამე სიურპრიზები რომ მოვას. გამარჯვებულს მივცემ შენახული მანანისაგან და მივცემ მას თეთრ ქვას და ქვაზე დაწერილ ახალ სახელს. ეს საერთოდ სასწაული ისეთი რაღაც სიყველოდები. აი ეს ენით აუწერელია და საიდუმლოა ძმანოთა და ძალაუფლება გვიყვარს. ნახეთ რა წერია მეორე თავის 26-28 მუხლში. ვინც გამარჯვებს და ბოლომდე დაიცავს შენ საქმეს, მივცემ მას ხელმწიფებას ერებზე, დამწემსავს მათ რკინის კვერთხით და მივცემ მას სისხლის ვარსკვლავს. შესამოსელი ესე რომ გიყვარს ზვანოდა და მესამე თავის მე-5-ში ნახე რა წერია, გამარჯვებული შეიმოსავს სპეტაკს სამს და მის სახელს არამოსული გამოსულა რო ზვანოდა და გამოსა ჩაიცვი იგი ამოსიან რა ქვება გას პოდიუმი რო ქვია ზვანოდა სადე პოდიუმი და შემოსავს მამამდე ღვთის წინაშე იქნება შემოსილი და ანგელოზების წინაშე თეთრი სოფლიო შეიცხონდა. შემდეგ ზვანოდა და ელიტა, ელიტა რო მიყვარს და ელიტალური დაბაზე მიშები ესეც კი დაფარულებული იქნება. გამარჯვებულს გახდის სვეტა, სვეტები გახდის. ჩემი ღმერთის ტაძარში და დავაწერ მასზე ჩემი ღმერთის სახე, ზვანოდა და პრესტიჟი. თუ ვიმე, ხო პრესტიჟია, ხო ბიჭარსთან რო ხარ, დაბადების დღეზე სულ ამას ვაპამოთ, ხო იქ აღარ მიწეული ხარ და ასე შემდეგ. რა ვინმე ზვანოდა და თუ ვინმე ორისმე ჩემხმას და გამიჭებს კარს, შევალ მასთან და მექნება სერობა მასთან და მასთან ჩემთან გამარჯვებულს და მას ჩემთან გამარჯვებულს დავსვამ ჩემს გვერდს, ჩემს სახლს. ეს ვიცმანო. ამიტომ ის ადამიანი, ვინც ამბობს, ეს მინდა გამარჯვებული იყო, ეს მინდა სვეტი იყო, ეს მინდა კაი ჩასმოსელი მეცვლად, ეს მინდა ძალაუფლება მქონდეს, ეს მინდა პრესტიჟული ადამიანი, ეს მინდა ჭამა, ეს მინდა ყველაფერი, ზვანოთ და დავა, ეს მოგვეცემა და რა ზონეზე მოგვეცემა ყველაფერი. ეს და წალი დაგჭერ, ზვანოთ და წალი ჭამას მაგ ყველაფერი მას ამოუწერეთ. მოვიდა ანგელოზი წამიყვანა მაღალთაზე და მიჩვენა 21 თავში. წმინდა ხო, არა. ეს არის ბოლო ისა, ესე იგი საბოლოო წალი, ეს არის ის ადგილი ზმანოთა დანო, როდესაც მეტი ამოცო მე მიცემ გამარჯვებულს წყაროს, უკვდავების წყაროს ზმანოთა და ესეც ესები და კიდე ერთი დაგჭირო რომ სახლზე ვიჯდები და სასახლეზე ხო მიტომეთოს ყველაზე და სასახლე ავაშენო და ასე შემდეგ და ესა ჩვენს წრაფვა და აბატონო ესეც 21 თავში მოვიდა ანგელოზი. წამიყვანა მაღალ მთაზე და მიჩვენა წმინდა ქალაქი იერუსალიმი. გარდამავალი ციდან ღვთისგან, ღვთის დიდებით მოსილი, მისი ნათება იყო მსგავსი პატროსისა, ღვთისა ბროლივით კრიალა იასპისა. ხოლო ქალაქი წმინდა ოქროსი იყო, შემკულ ყოველნაირი ძვირფასი ქვემი, ღვთის დიდებამ გაანათა იგი. ვერ შევა მაშინ უწმინდური, ვერ სიბილწის და სიცრუის ჩამდენი, არა მხოლოდ ისინი, ვინც ჩაწერილი არიან ღვთის სიცოცხლის წიგში. ასე რომ
წარმოდგა აპოკალიფსი, რომელსაც აშენებენ ადამიანებს, სინამდვილეში ეს არის გამარჯვების, ქრისტიანთა გამარჯვების წიგნი, ნამდვილი გვირგვინი საბოლოო იდეაო დაიმარჯვებს ქრისტიანები და იქნებიან ღმერთთან ერთად, ამიტომ ეს წიგნი ჯერ სანამ ადამიანი ცოცხალებს, ეს არ უნდა იყოს ის არაქრისტიანი, მას არ შანსი, თუ გახდეს ქრისტიანი და რაც შემოვარი წალი ჯამასვა შესამოსელი ყველაფერი სასახლე მას ეკითხება რაღაც საოცარს მანდა და მაგალითისთვის ვამბობთ რომ ეს როგორ შეიძლება ჩემანდა რომ დღეს რომ გიშდები მაგაცა ეკავის ჩემი სიძე იყოს ეკავის ჩემი სიმამრი იყოს ჩემი ზახარი იყოს ან იმასთან მშოვდი ამის იყოს იმასთან იყო ვიღაც მილიარდერებთან და აუ რა მეტნერება მერთან იქნება მერთან წარმოიდგინე ის ადამიანი რა მილიარდელი ადამიანი რა დამთავრდება ყველაფერი აქ ახალი ცხოვრებაც დამთავრდება ყველაფერი დამთავრდება ზმანდა დანო აი მარადინია თავად და ჩვენ ვართ მეტნიერები რომ სოფლიოში არც ერთ რელიგიას არც ერთ რამე ინდიას თუ აღარ ვაკეთებ ფილოსოფიურ მოძღვრებებს არ გააჩნია ისეთი მანქეშები რა რო ადამიანი დააკმაყოფილოს მარადინულა გარდა ქრისტიანობის გაუმარჯოს ქრისტეს ეკლესიას და გამარჯვებული იქნება ჩვენ არჩევნებს მაგრამ და ჩვენ ვიყოთ მის წიაში რომ პარადიგმის დეტერება მოიყო ამ დაგმოცხადა და ხო ეხა გამოვაცხადოთ ხო ეს ჩამოვიდეთ ახლა